ერთი მოგესალმებით ყველას. ძალიან მიხარია, რომ დღეს ჩვენ გვაქვს საოცრად პოზიტიური და დადებითი დღე იმერეთში და ჩვენ შეგვიძლია კიდევ ერთხელ ვიამაყოთ დევნილების სააგენტოს მხრიდან და ჩვენი სხვა კოლეგა სამინისტროების მხრიდან და ძალიან დიდი ძალისხმევით ქალბატონი მაიაცკიტიშვილის მხრიდან გვეძლევა საშუალება, რომ მოგილოცოთ თქვენი ახალმოსახლეობა და საშუალება გვაქვს გავახაროთ 140 დევნილი ოჯახი და გადავცეთ დღეს ახალი საცხოვრებელი სახლი. ჩვენ არაერთხელ გვითქვამს იმის შესახებ, რომ რა თქმა უნდა ჩვენი დევნილი მოსახლეობა ერთის მხრივ არის ჩვენი ტკივილი იქედან გამომდინარე, რომ ჩვენ რა თქმა უნდა ყველას ძალიან გული გვწყდება იმ ტერიტორიებზე, რომლებიც დღესდღეობით არის ოკუპირებული და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მშვიდობიანი და მოლაპარაკებების გზით, საქართველოს ეკონომიკური წინსვლის გზით მოვახერხოთ და დავიბრუნოთ ყველა ეს ტერიტორია და ასევე მოვახერხოთ და დავიბრუნოთ თქვენი სახლკარი, თქვენი მშობლიური ადგილ მამული. მაგრამ ასევე ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ ამ მდგომარეობაში შეგიქმნათ თქვენ მაქსიმალურად კომფორტული საცხოვრებელი პირობები, ისეთ საცხოვრებელი პირობები, რომელიც საქართველოს ყველა მოსახლესა და მოქალაქეს ეკუთვნის, და ამისათვის გვერწმუნეთ, რომ ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რომ შევძლოთ და შესაძლებელი გავხადოთ ყველა დევნილი ოჯახისთვის ხელმისაწვდომი იყოს ადეკვატური კეთილმოწყობილი და ღირსეული საცხოვრებელი პირობები. მე კიდევ ერთხელ მინდა თქვენთან ერთად გავიზიარო ეს სიხარული. ეს არის ჩვენი რამდენად საკმაოდ დიდი მიღწევა, რომ უკვე წელს, მიუხედავად იმ პანდემიისა, რომელიც მსოფლიოს მასშტაბით არსებობს, ჩვენ მაინც არ ვანელებთ ტემპს და ვახერხებთ, რომ დევნილი მოსახლეობისთვის გავაუმჯობესოთ საცხოვრებელი პირობები და ამას არა ამ ღონისძიებით დავასრულებთ. ჩვენ წლის ბოლომდე გვექნება კიდევ არაერთი ღონისძიება, ასევე კიდევ დავბრუნდებით იმერეთში, როდესაც ჩვენ 420 ოჯახს ისევ და ისევ ამ ტერიტორიაზე, შემდეგ 6 კორპუსში გადავცემთ ბინებს და ასევე გავაგრძელებთ საქართველოს სხვა რეგიონების მონახულებას, სადაც ასევე გავახარებთ სხვა დევნილ მოსახლეობას და დევნილ ოჯახებს. მინდა მოგილოცოთ და გისურვოთ წარმატებები ცხოვრებაში. ასევე ჩვენ რა თქმა უნდა ვიზრუნებთ თქვენ ეკონომიკურ საქმიანობაზე და თქვენ იცით, რომ დევნილების სააგენტოს მხრიდან საკმაოდ კარგად ფუნქციონირებს დღესდღეობით პროექტი, რომელიც კონკრეტულად დევნილი მოსახლეობის დასაქმების ხელშეწყობაზე ზრუნავს და მოგიწოდებთ, რომ ჩაერთოთ ამ პროგრამებში. ვთვლი, რომ ის მნიშვნელოვნად აისახება ასევე თქვენს კეთილდღეობაზე.
მადლობა მინდა გადაუხადო კიდევ ერთხელ ქალბატონ მაიას და მოვიწვიო სცენაზე, თუმცა მანამდე მინდა ასევე გამოვეხმაურო ქვეყანაში მიმდინარე ეპიციტუაციას, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი დღესდღეობით და ძალიან საყურადღებო. თქვენ იცით, რომ დღეს დაფიქსირდა 38 შემთხვევა, აქედან 22 შემთხვევა დაფიქსირდა ბათუმში, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. მინდა ვთხოვო ჩვენს მოსახლეობას, რომ ისეთივე პასუხისმგებლობით, ისეთივე მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობით, რომელიც მათ გამოიჩინეს მთელი წლის მანძილზე, დავიცვათ სოციალური დისტანცია, ვატაროთ ნიღაბი და აუცილებლად ბათუმის და აჭარის ტერიტორიაზე მყოფი ჩვენი მოქალაქეები, რომლებიც დღესდღეობით იქ თავიანთ ჩვეულებას ატარებენ და ისვენებენ, მიმართონ იმ წერტილებს, სადაც ჩვენ გვაქვს გაშლილი კარვები და ამბულატორიები, სადაც არის საშუალება ტესტირების ჩატარების, იმისათვის, რომ შევძლოთ დავეხმაროთ ეპიდემიოლოგებს და მართოთ ვირუსის ჯაჭვის გავრცელების აღმოფხვრა ქვეყანაში, ვინაიდან ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე მინდა მოუწოდო მოქალაქეებს, მათ ვისაც ბრუნდებიან უკვე თავიანთ საცხოვრებელ ადგილებზე, ეს იქნება თბილისი თუ სხვა რეგიონები, მიმართონ თვითიზოლაციას და ნებისმიერი სიმპტომის გაჩენის შემთხვევაში დარეკონ ცხელ ხაზზე 112-ზე, სადაც ისინი გადამისამართებიან იმ ოჯახის ექიმებთან და იმ ამბულატორიებში, რომლებიც მართავენ COVID სიტუაციას და ეპიდმდგომარეობას საქართველოში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ჩვენ არ გავხდეთ იძულებულები, გავმართოთ უფრო მკაცრი ზომები და გვქონდეს კვლავ კარანტინი ქვეყანაში. მე დარწმუნებული ვარ, რომ თითოეულ ჩვენ მოქალაქისთვის და ასევე ეკონომიკური საქმიანობას, ვისაც ეწევა, მათთვისაც ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენთვის კი მნიშვნელოვანი არის თქვენი აქტიური ჩართულობა. ასევე მნიშვნელოვანი ვითარება არის დღესდღეობით სასტუმრო ოაზისში, სადაც არის 400-მდე ქართველი ექიმი, რომელიც ესწრებოდა იქ ძალიან მნიშვნელოვან კონფერენციას, სადაც აუცილებლად უნდა ჩასულიყო ჩემი მოადგილე ბატონი თამარ გაბუნია და ასევე რეგულირების სააგენტოს ხელმძღვანელი ბატონი ზალ კაპანაძე. ამ დროისათვის ჩვენ მიგვაჩნია, რომ მათი ვიზიტი უნდა გადაიდოს, ვინაიდან თქვენ იცით, რომ მოხდა სასტუმრო ოაზისში ვირუსის დაფიქსირება, საიდანაც ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ გარკვეული ვადი სასტუმრო ოაზისში ჩაიკეტება, თუმცა ჩვენ მყისიერად მივიღეთ ასევე ზომები, რომ სასტუმრო ოაზისში დაიწყოს ეპიდემიოლოგიური კვლევა და ტესტირება ექიმების, რათა მოხდეს მათი უკვე შესაბამისი პროტოკოლით გადანაწილება თვითიზოლაციაში და კარანტინში. ძალიან დიდი მადლობა. მოგესალმებით. პირველ რიგში, ნამდვილად ძალიან სასიხარულოა, როდესაც ასეთი ტიპის ღონისძიებებში ვიღებთ მონაწილეობას და ამდენ ბედნიერ სახეს ვხედავ. თქვენ ხართ ის ადამიანები, ვისაც ძალიან ბევრი ტკივილის, ძალიან ბევრი და რთული დღეების გატარება მოუწია და წლების ჯერ კიდევ ჩვენი ომის დროს, აფხაზეთის, ოსეთის დაკარგვის დროს, თუმცა კიდევ ბევრი წელი მოგიწიათ ძალიან რთულ პირობებში ცხოვრება თქვენს ოჯახებთან ერთად. და სწორედ ამიტომ არის განსაკუთრებით სასიხარულო, როდესაც ჩვენ გვაქვს საშუალება გაგიუმჯობესოთ ცხოვრება, ოდნავ მაინც შეგიმსუბუქოთ ის ტკივილიც და ის პრობლემები, რომელიც გაქვთ, და დღეს აი ამ 140 ბინის გადაცემა რეალურად ნიშნავს 140 ოჯახისთვის ღირსეული პირობების შექმნას. თქვენ ბავშვებისთვის, თქვენი ახალგაზრდობისთვის, მომავალი ოჯახებისთვის, რა თქმა უნდა, სრულიად განსხვავებული პირობები იქმნება, რომლის მეშვეობითაც თქვენ გექნებათ საშუალება უკვე საბინაო პრობლემების მოგვარების ფონზე უკვე სხვა საკითხებზე იზრუნოთ, განათლებაზე, ეკონომიკურ განვითარებაზე, როგორც ქალბატონმა ეკამ აღნიშნა, და რა თქმა უნდა, ჩვენი ინტერესია, რომ თქვენ ყველანი გაძლიერდეთ და მაშინ, როდესაც ჩვენ უკვე შევძლებთ ჩვენი ქვეყნის გაერთიანებას, რა თქმა უნდა, ყველანი უნდა დაუბრუნდეთ თქვენ სამშობლოს, თქვენ სახლებს, თქვენ სამშობლოს, და რა თქმა უნდა, ყველასთვის ეს არის მთავარი ამოცანა. ამასობაში კი ჩვენი ხელისუფლება 2012 წლის შემდეგ
ერთ-ერთი ჩვენი მთავარი პრიორიტეტი და ჩვენი ზრუნვის საგანი არის სწორედ დევნილთა პირობების გაუმჯობესება და როგორც მე ვიცი ჩემი კოლეგა უწყებებიდან 21000 დევნილისთვის მოხდა მნიშვნელოვნად პირობების გაუმჯობესება აქედან 9000-ზე მეტი ეს არის სწორედ ახალი გარემონტებული ან ახალაშენებული ბინები. მე მიხარია რომ ინფრასტრუქტურის სამინისტროსაც უკვე 2 წელია რაც გვაქვს საშუალება რომ შეუერთდეთ დევნილთა და ჯანდაცვის სამინისტროს ამ რთულ ამოცანაში და ჩვენ დავიწყეთ დაახლოებით 150 მილიონი ლარის ოდენობის პროგრამა რომელიც გულისხმობს 2240 ახალი ბინის მშენებლობას. სწორედ ეს 140 ბინა არის ამ დიდი პროგრამის ნაწილი. ამავე პროგრამის ფარგლებში ჩვენ 2019 წელს უკვე მცხეთაში 120 ოჯახს გადავეცით ბინა. წელს როგორც ქალბატონმა ეკამ აღნიშნა ჩვენ ზუგდიდში გვექნება ძალიან კარგი ღონისძიება სადაც ერთად ასევე წლის ბოლომდე ჩვენ დევნილებისთვის 360 ოჯახისთვის შევძლებთ ასევე ახალი ბინების გადაცემას, მაგრამ რა თქმა უნდა თქვენ თვითონ ხედავთ, რომ ამავე ტერიტორიაზე კიდევ 6 კორპუსი შენდება. ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროექტი, რომელიც ჩვენ გვაქვს ქუთაისში, სადაც ჩვენ ასევე ძალიან ბევრ ოჯახს გადავცემთ უკვე 2021 წელს ბინებს, თუმცა 21-ჩიც და 21 წელს ჩვენ წყალტუბოშიც და ზუგდიდშიც გვექნება 10-ასეულობით დევნილთა ოჯახებისთვის ახალი ბინების გადაცემის შესაძლებლობა. ჯამში ჩვენ 2022 წლამდე 1020 ოჯახს კიდევ დამატებით უზრუნველყოფთ ახალი, სრულიად ახალი ბინებით. თუმცა რა თქმა უნდა ეს არის მხოლოდ ჩვენი ინფრასტრუქტურის სამინისტროს და მუნიციპალური განვითარების ფონდის წვლილი ამ საქმეში, რომელსაც მთლიანობაში დევნილთა პირობების ცხოვრების პირობების გაუმჯობესება ქვია. მე რა თქმა უნდა მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო დევნილთა და ჯანდაცვის სამინისტროს ძალიან კარგი და ძალიან აქტიური თანამშრომლობისთვის, მუნიციპალური განვითარების ფონდს და ჩვენ გუნდს, რომელიც ამ პროცესში მუშაობდა და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ყველას გისურვებთ, რომ აი ასეთი დღეები იყოს თქვენს ცხოვრებაში ძალიან ხშირი. მხოლოდ წარმატებები, სიხარული, ბედნიერება ქონდეთ ერთმანეთისთვის გასაზიარებელი ახალ სახლებში და რა თქმა უნდა ძალიან მოხარული ვარ და ბედნიერი ვარ მეც, რომ მაქვს დღეს საშუალება გავიზიარო თქვენი სიხარული. წარმატებები. მოგესალმებით ქალბატონო მინისტრებო, მივესალმები მოწვეულ სტუმრებს და განსაკუთრებით მივესალმები ჩვენს დევნილ მოსახლეობას. კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალ მოსახლეობას. დღეიდან წყალტუბოში 140 დევნილი ოჯახი ახალ ცხოვრებას იწყებს. მიხარია, რომ ჩვენთან არის ბავშვები, ჩვენი მომავალი თაობა, ჩვენი ხანდაზმულები, რომლებსაც მრავალი სირთულის გადალახვის შემდეგ ახალი ჭერი, საკუთარი ჭერი ექნებათ. ჩვენ კარგად ვიცით, რომ მრავალი დევნილი ოჯახი დღესაც არის განსახლების მოლოდინში. ახალი საცხოვრებელი სახლების გადაცემის პროცესი მთელი საქართველოს მასშტაბით აქტიურად გრძელდება. მხოლოდ 2020 წლის ბოლომდე სხვადასხვა პროექტების ფარგლებში ახალ საცხოვრებელ სახლს ჯამში 2000-მდე დევნილ ოჯახს გადავცემთ. წყალტუბოს გარდა დევნილი ოჯახები ბინებს თბილისში, ქუთაისში, ზუგდიდში, გორში, ხაშურსა და სურამში მიიღებენ. გჯერა, რომ ყველა ერთად აუცილებლად დაუბრუნდებით აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში. მანამდე კი ყოველდღიურ რეჟიმში ვიზრუნებთ, რომ თითოეულ დევნილ ოჯახს ცხოვრების ღირსეული პირობები შეგიქმნათ. გილოცავთ ჯანმრთელობას, წარმატებას და ბედნიერებას გისურვებთ. თუ შეიძლება, რომ მობრძანდეთ, ქალბატონო მინისტრო, თუ შეიძლება, რომ თქვენც, სულ ყველა. ლაშა ხორგუანის ოჯახი. ედო ბენდელიანის ოჯახი.
თამაზ მეტრეველის ოჯახი. ანა მოდებაძის ოჯახი. ანა მოდებაძის ოჯახი. შორენა ლიპარტელიანის ოჯახი. ჟორა გოგებაშვილის ოჯახი. ირმა ლომიძეს ოჯახი. მურადი გურჩიანის ოჯახი. ახლა სააგენტოს თანამშრომლები გააგრძელებენ და ყველა ოჯახს, ვინც ამ კორპუსებში მიიღო ბინები, გადასცემენ საკუთარ გასაღებებს. გილოცავთ კიდევ ერთხელ და ბედნიერებას გისურვებთ.